პავლე მოციქულისა წიგნი რომაელთა მიმართ, თავი მეორე. ამისთვის ვერ სიტყვის მიმგებელ ხარ, ჰოი კაცო, ყოველი რომელიცა სჯი, რამეთუ რომლითა სჯი მოყვასა, თავსათვისსა დაისჯი, რამეთუ მასვე იქმ, რომელსაც სჯი. ესე უწყით, რამეთუ სასჯელი ღმრთისაი ჭეშმარიტ არს ესე ვითარისა მოქმედთათვის. ამასა მე ჰგონება ჰოი კაცო, რომელი სჯი ესე ვითარისა მოქმედთა მათ და იქმ მასვე, ვითარმე შენ განერე სასჯელსა ღმრთისასა? ანუ სიმდიდრესა მას სიტკბოებისა მისისასა და თავსდებასა და სუგრძელებასა შეურაცხ-ყოფ, ვერ გიცნობი ესე რამეთუ სიტკბოებაი ღმრთისაი სინანულად მოგიყვანებ შენ? ხოლო სიფიცხლითა მაგით შენითა და შეუნანებელითა გულითა იუნჯებ თავისა შენისა რისხვასა, დღესა მას რისხვასა და გამოჩინებასა და მართლმსაჯულებისა ღმრთისასა, რომ მან მიაგოს კაცად კაცადსა საქმეთა მათაებრ. მოთმინეთა მათ საქმისა კეთილისათა დიდებაი და პატივი და უხრწნელებაი, რომელი ეძებენ ცხოვრებასა საუკუნესა, ხოლო ხდომისაგანთა მათ და ურჩთა ჭეშმარიტებისათა და მორჩილთა სიცრუისათა რისხვაი და გულისწყრომაი. ჭირი და იწროებაი ყოველსა ზედა სულსა კაცისასა მოქმედსა ბოროტისასა, ყურიასა პირველსა და მერე წარმართსა. დიდებაი და პატივი და მშვიდობაი ყოველსა მოქმედსა კეთილისასა ჰურიასა პირველად და მერმე წარმართსა. რამეთუ არა არს თვალდღებაი ღმრთისა თანა, რამეთუ რომელთა იგი უსჯულოდ შესწოდეს, უსჯულოდცა წარწყნდნენ და რომელთა სჯულსა შინა შესწოდეს, სჯულითაცა ისაჯნენ. რამეთუ არა მსმენელნი სჯულისანი განმართლდნენ წინაშე ღმრთისა, არამედ მყოფელნი სჯულისანი განმართლდნენ. რამეთუ წარმართთა, რომელთა სჯული არა აქუნ და ბუნებითსა მას სჯულსა ჰყოფდეს, ამათ რამეთუ სჯული არა აქუს, თავისა თვისისათვის სჯულ არიან, რომელი გამოაჩინებენ საქმესა სჯულისასა დაწირილსა გულთა შინა მათთა, თანამოწამებითა მათ და გონებისა მათისაითა და შორის ურთიერთას გულის სიტყვანი შეასმენდნენ და სიტყვას უგებდნენ დღეს ამას, რომელსაც სჯიდეს ღმერთი დაფარულს ამას კაცთასა მსგავსად სახარებისა მის ჩემისა იესო ქრისტეს მიერ. უკეთუნ შენ ჰურიაი სახელგედების და განისვენებ სჯულსა ზედა და იქადი ღმრთისა და იცი ნება იგი და გამოიცდი უმჯობესსა მას და სწავლულ ხარ სჯულისაგან და ესავ თავსა შენსა წინამძღვრებად ბრმათა ნათლად რომელნი არიან ბნელსა შინა, მასწავლელად უგუნურთა მოძღვრად ჩვილთა და გაქუს ხატი იგი მეცნიერებისაი და ჭეშმარიტებისა სჯულისა შენისა, რომელი ეგი ასწავებ მოყვასა თავსათვისა არა ასწავებ. რომელი ჰქადაგებ არა პარვასა იპარავ, რომელი იტყვი არა მრუშებასა იმრუშებ, რომელსა გძაგნ კერპნი საკურთხეველსა ძარცვავ, რომელი სჯულითა იქადი გარდაცვლითა მაგით სჯულისაითა ღმერთსა შეურაცხ-ყოფ, რამეთუ სახელი ღმრთისაი თქვენთვის იგმობვის წარმართთა შორის ვითარცა წერილ არს. რამეთუ წინადაცვეთილებაი სარგებელ არს უკეთუ სჯულსა იმარხავ, ხოლო უკეთუ გარდამავალი იყო სჯულისა, წინადაცვეთილებაი შენი წინადაუცვეთელება იქმნა. აწუკე უკეთუ წინადაუცვეთელი იგი სიმართლესა სჯულისასა იმარხავს, არამე წინადაცვეთილობაი იგი მისი წინადაცვეთილებად შეერაცხოსა და გჯიდეს ბუნებითა წინადაუცვეთელი იგი სჯულისა აღმასრულებელი, შენ რომელი ეგე წიგნითა და წინადაცვეთითა სჯულისა გარდამავალ ხარ. რამეთუ არა რომელი იგი ცხადად ჰურიაი არს, არცა რომელი ცხადად ხორცითა წინადაცვეთილ, არამედ რომელი ფარულად ჰურიაი არს და წინადაცვეთილებაი გულისაი აქუს სულითა, არა წიგნითა რომლისა იგი ქებაი, არცა კაცთაგან არს, არამედ ღმრთისაგან.